მოკლედ ახლა ვარ ჰამბურგშია. ჰამბურგში. დღეს რომელი არის? 17, ხო, ოჯახში წვიმის დღეა საქართველოში. ჰამბურგში ვარ რა და რუსების დედავატირე ახლა გერმანიაში ვარ და ისე დედავატირე რუსების, გამიგე? მაგრამ იმაზე მინდა გითხრათ რა. არა რუსულ კანონს. აი გერმანიის ის რო ჩამოდის ვიღაცა ის გათხოვილი კაცი და არა რუსულ კანონს. და უკვე ახლა მე ის გაკეთება მინდა რა. აი გაჩვენებთ. მართლა. აი ეს აი ეს არის ჰამბურგი. უკეთ ჰამბურგია რა. და ახლა უკვე რა მოხდეს? აი ჩოლები აი სპარკასი ხო იმისა გერმანული საბანკი აი. ხო და უკვე თანხის მოხდა მინდა რა. თანხას ვსმენ. და უკვე ახლა ჩანს ხო მონიტორზე? არა რუსულ კანონს გერმანიაში. აგე თუ არა? შეხედეთ რაშია საქმე. ნუ გაგოიმებენ. ზოგზოგი ეთებს მათ და მივხედოთ ქართულ კანონს ჩვენ. ოკეი? Пожалуйста, подождите. საქართველოში მაინტერესებს ბანკები და ბანკომატები, აი ესე რუსულად წერს, არ წერს. რუსების დედავატირე მე. აი, пожалуйста, извините ваши карты. ხო და რუსების დედავატირე მე. მაგრამ ხო ხდებით რუსია საქმე უბრალოდ რა? გამოიწერეთ Emigrant TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.